გოდება იერემიასი. გაიხსენე უფალო, რაც დაგვემართა. შეხედე და დაინახე ჩვენი შერწყვენა. ჩვენი სამკვიდრო უცხოდ გადაეცვა. ჩვენი სახლები უცხოდ ომელებს. დავობლდით. მამა აღარ ყვავს. დაქვრივდნენ ჩვენი დედები. ჩვენსავე წყალში ვერცხლს გვახდევინებენ. ჩვენი ტყის შეშაც ვყიდულობთ. ფეხდაფეხ მოგვდევენ. დავიქანცეთ. არ გვაქვს მოსვენება. ეგვიპტეს გავუშვირეთ ხელი და აშურს, რომ გავძღეთ პურით. ჩვენმა მამებმა შესწოდეს და აღარ არიან. ჩვენ კი მათ უმართლობის გამო ვისჯებით. მონები ბატონობენ ჩვენზე და არავინაა, რომ მათი ხელიდან დაგვიხსნას. ჩვენი სიცოცხლის ფასად ვშოულობთ პურს, უდაბნოში მახვილის შიშით. ღუმელივითაა გავარვარებული ჩვენი კანი, შიმშილის მწველი ხვატის გამო. გააუპატიურეს ქალების სიონში, ქალწულნი იუდას ქალაქებში. მთავრებს ხელებით ხკიდებენ, უხუცესებს პატივს არსცემენ. ჭაბუკები საფქვავს ეზიდებიან, ბიჭები ბარბაცებენ შეშის ტვირთის ქვეშ. უხუცესები კარიბჭესთან აღარ სხდებიან, ჭაბუკნი აღარ მღერიან. შეწყდა ჩვენი გულის სიხარული, გლოვად იქცა ჩვენი ცეკვა. ვირგვინები დაგვცვივდა თავებიდან. ვაი ჩვენ, რადგან შევცოდეთ. ამიტომ დაგვიუძლურდა გული, ამიტომ დაგვიბნელდა თვალები, რადგან გაუკაცრიელდა სიონის მთა და მელიები მიდიმოდიან იქ. შენ კი საუკუნოდ ხარ უფალო, შენი ტახტი თაობიდან თაობამდეა. სამუდამოდ რატომ დაგვივიწყე, ასე დიდ ხანს რად მიგვატოვე? შენკენ მოგვაბრუნე უფალო და მოუბრუნდებით. განგვიახლე დღეები როგორც უწინ. ნუ თუ საბოლოოდ მოგვიძულე და უზომოდ მრისხანებ ჩვენზე.